შეგვიძლია ალდოლურ და კროტონულ კონდენსაციებს გარკვეული მიმართულება მივცეთ ლითიუმის ენოლატების დახმარებით. Თუ ავიღებთ რომელიმე კარბონილს, მაგალითად კეტონს და დაუმატებთ ჯერ ლითიუმის დიიზოპროპილამიდს და შემდგომ დაუმატებთ ალდეჰიდს, მივიღებთ დიდი რაოდენობით ერთ პროდუქტს, რადგან ენოლატი წარმოგვექნება მხოლოდ ამ კეტონისგან და არა ამ ალდეჰიდისგან. შემდგომ ამატებთ წყალს, რომ დავასრულოთ ალდოლური კონდენსაცია და ბოლოს ამატებთ მჟავას, რომ დავასრულოთ კროტონული კონდენსაცია. მჟავითაც შეგვიძლია კატალიზება დეჰიდრატაციის, ისევე როგორც ფუძით. მოდი განვიხილოთ ახლა ამ რეაქციის მექანიზმი. პირველ რიგში მოდი დავუმატოთ ჩვენი ლითიუმის დიიზოპროპილამიდი ამ კეტონს, რომელიც არის 2 პენტანონი, რადგან აქვს 1, 2, 3, 4, 5 ნახშირბადი. მას კი აქვს 2 ალფა ნახშირბადი, აქვს ნაკლებად ჩანაცვლებული ალფა ნახშირბადი აქვს და მეტად ჩანაცვლებული ალფა ნახშირბადი აქვს. ვიცით, რომ ლითიუმის დიიზოპროპილამიდი თუ გვაქვს ფუძეთ, წავა კინეტიკური მეთოდით ენოლატის ფორმირება. კინეტიკური მეთოდით ჩამოსცილდება წყალბადი ნაკლებად ჩანაცვლებულ ნახშირბადს, ანუ მარჯვენა ალფა ნახშირბადს. ამიტომ მივუხატავდი აქ წყალბადს და აქ კი დავხატავ ჩვენს ლითიუმის დიიზოპროპილამიდს. აქ გვექნება ჩვენ აზოტი, აქ გვექნება ლითიუმი და აქ გვექნება მისი იზოპროპილის ჯგუფები. ამ რეაქციაში ციკლურად მოძრაობს ჩვენი ელექტრონების წყვილები. წყალბადის მის ელექტრონები გადაინაცვლებენ აქ და ორმაგმა შექმნიან ამ ორ ნახშირბადს შორის. რაც შეეხება კარბონილის ორმაგმას, მისი პიბმა გადაინაცვლებს აქ და კოვალენტურმა შექმნის ლითიუმთან. ამ შემთხვევაში ლითიუმს აღვიქვავთ, რომ იგი ქმნის კოვალენტურ მას და არა იონურ მას ამ ნაერთებთან, როცა ვიცით, რომ სინამდვილეში იონურ ნაერთებს უფრო ქმნის. რაც შეეხება ამ ლითიუმის მას, იგი გადაინაცვლებს აზოტსა და წყალბადს შორის და მათ შორის წარმოიქმნება ბმა. მოდი ახლა დავხატოთ პროდუქტი. გვაქვს ისევ 1, 2, 3, 4, 5 ნახშირბადიანი ჯაჭვი. აქ გვექნება ამჯერად ორმაგი ბმა, რომელსაც მწვანე ელექტრონებით გავაფერადებ. აქ გვექნება O, რომელიც იქნება დაკავშირებული ლითიუმთან ამ წითელი ბმით, და ასევე მივიღებთ ამინს, დიიზოპროპილამინს, სადაც გვაქვს ჩვენი დიიზოპროპილ ჯგუფები და ასევე წყალბადი, რომელიც შეიქმნა ამ იისფერი ელექტრონებით. მოდი ახლა გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. გვაქვს ასეთი სტრუქტურა და ამას უნდა დავუმატოთ ჩვენი ალდეჰიდი, რომელიც ამ შემთხვევაში არის 1, 2, 3, 4, 4 ნახშირბადი აქვს, ანუ არის ეს ბუტანალი. მოდი გადავხატოთ ბუტანალი აქ. აქ გვექნება ჩვენ კარბონილის ნახშირბადი და ჟანგბადი. ეს იქნება 1 ბმა, 1, 2, 3 და 4. ესაა ჩვენი ბუტანალი. ვიცით, რომ კარბონილის ნახშირბადი არის ელექტროფილური. შესაბამისად, მოხდება აქ ნუკლეოფილსა და ელექტროფილის შორის რეაქცია, სადაც უბრალოდ ნუკლეოფილი იქნება ჩვენი ლითიუმის ენოლატი. ამ შემთხვევაშიც გვექნება ციკლური მექანიზმი, სადაც ასე გადაინაცვლებენ ელექტრონები, ოღონდ ამჯერად პირიქით მოხდება. რაც შეეხება ამ ბმას, იგი გადაინაცვლებს აქ და ბმა წარმოგვექნება ამ ნახშირბადსა და ამ ნახშირბადს შორის. რაც შეეხება ამ ჟანგბადის ორმაგმას, იგი გადაინაცვლებს ლითიუმსა და ჟანგბადს შორის, ხოლო ლითიუმსა და ჟანგბადს შორის ბმასაც შეეხება, იგი გადმოინაცვლებს ჟანგბადზე. შედეგად კი მივიღებთ ასეთ ნაერთს, სადაც გვექნება 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 ნახშირბადი. 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 ნახშირბადი და პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და მეექვსე ნახშირბადს შორის გვექნება ეს მწვანე ბმა. 1, 2, 3, 4, 5 და 6, ანუ აქ გვექნება ეს მწვანე ბმა. მეექვსე ნახშირბადს ასევე ექნება O დაკავშირებული ლითიუმთან, რომელიც იქნება წითელი ბმით გაფერადებული, ხოლო აქ კი აღგვიდგება ჩვენი კარბონილის ჯგუფი, სადაც 1 ბმა წარმოქმნილი იქნება ამ ლითიუმის ბმისგან. მოდი გადავიდეთ ახლა შემდეგ ეტაპზე. ამ შემთხვევაში გვინდა ჩავთვალოთ ლითიუმი როგორც იონად და არა როგორც kovalenturat დაკავშირებულ ატომთან, ატომს. Თუ ჩავთვლით როგორც იონურ ნაერთს, მაშინ უნდა დავხატოთ ამ ჟაგბადს სამი თავისუფალი ელექტრონების წყვილი და ასევე მას დავუწერთ რომ აქვს. Უარყოფითი ფორმალური მუხტი, ხოლო ლითიუმს აქვს დადებითი მუხტი. Დაგვჭა აქ ერთი ნაწილი, რათა დავასრულოთ ალდოლური კონდენსაცია. ეს არის პროტონირება. ავიღებთ უბრალოდ წყალს. მოდი წყალბადი აქეთ იყოს და წყალი შეასრულებს მჟავის როლს და ჩამოცილდება მას წყალბადი, რათა მას შექმნას ამ ჟანგბადმა ამ წყალბადთან. შედეგად კი ვიღებთ ასეთნაირს, გვექნება ისევ 9 ნახშირბადი, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. მეოთხე ნახშირბადზე გქონდა აქ კარბონილი, მეხუთე და მეექვსე ნახშირბადზე კი გვექნება ჩვენი OH ჯგუფი. მივიღეთ ჩვენი ალდოლური კონდენსაციის პროდუქტი. აქ ასევე გამოგვეყო OH მინუსი, რომელიც დასტაბილურდება ამ ლითიუმის კათიონით. და დარჩა ბოლო ეტაპი, რომელიც არის უბრალოდ დეჰიდრატაცია, რათა მივიღოთ ჩვენი კროტონული კონდენსაციის პროდუქტი. ამ შემთხვევაში კატალიზებთ არა ფუძით, არამედ მჟავით. შესაბამისად, პირველი ეტაპი იქნება პროტონირება ამ OH ჯგუფის, მას აქვს თავისუფალი ელექტრონების წყვილები და თუ გამოვიყენებთ ფუძეს, ამ შემთხვევაში ტოლუოლ სულფომჟავა, მაგრამ დავწერ რომ გვაქვს HA, გვექნება A, აქ გვექნება H-ი. H-ს მოიტაცებს ჩვენი ჟანგბადი, ან შემეძლო ჰიდრონიუმის იონი დამეწერა, დიდი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში არ აქვს, თავარი ის ფაქტი არის, რომ ხდება OH ჯგუფის პროტონირება. ვიღებთ ასეთნაირს, ისევ გვაქვს 9 ნახშირბადი, მეოთხეა აქ კარბონილი, მეექვსეა აქ ამჯერად OH2. OH2 კარგი წამსვლელი ჯგუფია, რადგან ვიღებთ წყალს მისი დატოვებით. ამიტომ ელექტრონები გადავა აქ და მივიღებთ კათიონს, კარბკატიონს და ასევე წყალს. გამოგვეყოფა წყალი, უბრალოდ დავწერ H2O-ს, ამიტომ არის ეს კონდენსირების რეაქცია, კონდენსაციის რეაქცია იგივე. და გვექნება ასეთი ნაერთი, ისევ იქნება 9 ნახშირბადი, მეოთხე ნახშირბადზე ისევ იქნება ჩვენი კარბონილი, მაგრამ ამ შემთხვევაში მეექვსე ნახშირბადზე იქნება დადებითი მუხტი. და შეგვიძლია ახლა უბრალოდ ფუძე გამოვიყენოთ და ჩამოვაცილოთ წყალბადი მიმდებარე ალფა ნახშირბადს, ალფა ნახშირბადი რადგან კარბონილის ნახშირბადთან პირდაპირ არის შეერთებული. ამ შემთხვევაში უბრალოდ დავწერო გვაქვს ფუძე, შეგვიძლია უბრალოდ წყალი მიმეწერა, ან OH-ში, არ აქვს მნიშვნელობა, შეგვიძლია ვაფშე საერთოდ სხვა ფუძე გამოვიყენოთ, არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ ჩამოვაცილოთ ეს წყალბადი, ხოლო წყალბადის მის ელექტრონები კი გადაინაცვლებენ აქ, რათა მივიღოთ ჩვენი საბოლოო პროდუქტი, რომელიც არის NO-ი. მოდი დავხატავ, გვაქვს ისევ 9 ნახშირბადი, მეოთხეზე იქნება კარბონილი, მეხუთესა და მეექვსეს შორის კი გვექნება ჩვენი ორმაგიბმა. ისევ დახატული მაქვს ტრანსპროდუქტი, მაგრამ თავისუფლად შეიძლება მცირე რაოდენობით ცის პროდუქტიც მივიღოთ.